გამარჯობა ჩემო მეგობრებო, დღეს ჩვენ ვთამაშობთ Car Parking-ს და ამ Car Parking-ის მთავარი აზრი იქნება, რომ 30 დღეში, კი არა, 35 დღეში ჩვენ უნდა ვიშოვოთ 2 მილიონი დოლარი. და ეხლა ზუსტად, აი, ხო თქვენც ხო უყურებთ, რომ ეხლა შემოვედი თამაში, ეხლა ჩავალ, შევრთავ, ჩავრთავ, რამე მანქანას ვიყიდი და არ ვიცი, მარტო ვიქნები თუ ვინმე მეყოლება კიდე. გამარჯობათ, ეხლა გამარჯობა რაღაც ოპელო. მე შენ არ მომწონხარ. მე მერჩევნია ვიყიდო აი ეს, მოიცა. ეს ვიყიდო ხო თუ არა? თუ არ ვიყიდო ეს. მოდი ჯერ იყოს ოპელი, ყავდეს ჯერ ოპელი. ეხლა ჩვენ შევედით ჩვეულებრივად. ეხლა ამ 5 დღის განმავლობაში შეიძლება მე პოლიციამ გამაჩეროს ყოველ დღე, იმიტომ რომ ნომრები არ უკეთია ჩემ მანქანას ჯერ წესიერად. და ამიტომაც შეიძლება გამაჩეროს პოლიციამ. მე გავაგრძელებ ეხლა ამ სერიებს, არ დავაყოვნებ, ყოველ დღე დაიდება სულ ახალ-ახალი ვიდეოები. აუცილებლად დაგპირდებით თქვენ თუ ბევრჯერ დამილაიქებთ, მოიწონებთ ვიდეოს, მე უფრო მაგით მე მოტივაციას მებრავთ და მე უფრო მირჩევნია რომ გადავიღო ეს ვიდეოები, იცი რატომ? იმიტომ რომ მე თქვენ მაგით ძალას რომ მაძლევთ, მერე მე მაგით რომ ვძლიერდები, ამიტომაც მირჩევნია რომ თქვენ მომცეთ ძალა. ამიტომაც დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ოხ, რა ხდება აქ? რო არა, კაი ქალაქია. პირველი ჩამოვედი ამ ქალაქში. ეხლა დავიწყოთ. ეს ოპელი მექანიკა არის. ვა. მოიცა. აქ წასები არ უნდა დავარღვიო, მოიცა ერთ წამი. აქ წესები მე როგორც ვიცი არ ვარღვევთ, თორე მერე პოლიცია გვადგება. ეგეც ვიცი მე. ანუ ეს იმდენი რაღაცით საიდან ვიცი? იმიდან ვიცი, რომ ანუ ჩემი მეგობრები თამაშობენ Car Parking-ს და ამიტომაც წავედით. და რითი ვიშოვოთ ჩვენ ახლა ცოტა ფული, მაგას ვფიქრობ. ვიტაქსაო თუ რა ვქნა? Let's go, წავედი. ო, ო, ვაუ, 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 ეს არ მინდა დავამტვრიო მანქანა. მე გაკეთებას რამდენი ფული უნდა დაჯდება, რამდენი ფულის გაკეთება დაჯდება. წავედით. ოახ, უჩნი გამოვწიე. ვერ არ ვარ ეხლა მეშვეული ამ მანქანაზე ცოტა. ცოტა სხვანაირი მანქანა არის ჩემი, იქ რომ მყავდა, იცი გადავაყენო ახლა აქ. სო, გავასწორო ეხლა. აჰა, აგერ, აი ეს. მოკლედ, ეხლა მოდი მე დავიწყებ ტაქსაობას. მირჩევნია ტაქსაობა დავიწყო. მოდი დავიწყოთ ტაქსაობა. ეს ამით არ შევიდ. მე ჯერ ეგ არ მინდა. ჯერ მირჩევნია ვიყო ტაქსი. Let's go. City ორში 15 21, აი 2146 დოლარს იხდის. მოდი დავიწყოთ. წავედი, ვახ, ჩემთან მანქანა. მოვიხვიდეთ აქ. წავედი. უი, გავცდი. რო არ გამივიდეს ახლა.. იმდენი ვიარე, ვერ მივხვდი სად არის ახლა ეს. მეორეში. ოპ, გავჯერობთ, ჩაჯექი. რა მელოდება? ჩაჯექი დროზე კაცო. ეს ხო წავედით. აი ასე წავალ რა უშავს. აი დრო არ მევასება და რა ვქნა ახლა. წავედით. ვახ, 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 ვახ. ამ მანქანის გაკეთების ფული მე არ მაქვს, ამიტომაც ჯობია არ დავამტვრიოთ. ცოტა ჩქარა ვიაროთ, რომ მივასროთ. 5 წუთი მაქვს ზუსტად. 5 წუთი არა, 5 წუთი და 40 წამი. წავედით. არ ვიცი ეხლა ნომრები რო არ მიკეთია, ალბათ გავაკეთებ. არა, სხვა მანქანიც ყიდვა მინდა, არ მინდა ეხლა ამ სივიკით რო ვიარო და მე შემიძლია იცი რა მანქანა ვიყიდო, აი ჟიგული ან ვახ, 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 რა მომივიდა ღმერთო. მივამტვრიე მანქანა. კაი, არა უშავს. გავაკეთებ მერე ვინმეს თან. მედია ძვირი არ ეღირება გაკეთება. ეხლა იცი რა? მე აქედან ვინც car parking-ს იღებს, ყოველთვის გესურვებთ ყველას წარმატებებს ყველაფრისთვის. კაია რომ თქვენ წვალობთ და იმედია ხალხიც დაგიფასებს, იმიტომ რომ თქვენ თუ იღებთ და ნახვები არ გაქვთ, ეგ ცუდი არის. ვახ, აი მეც არ მინდა რომ ეგრე ვიყო, ამიტომაც ვწვალობ ყველაფერს. აი ეხლა გადმოვწერ და ეხლა შემოვედი ზუსტად, არც ფული არ მაქვს, არც არაფერი. წავედით, მოდი ვიარო, ვიმოძრაოთ ახლა ჩვენ 100-ით. წავედით. 100-ით რატო 130-ით, 150-ით, 60-ით, 80-ით. ვაი, დედა, რა მხელა. გათიშეს, არ მინდა. თქვენ უნდა გავიწყდეთ რომ გამოიწეროთ და დალაიქოთ ვიდეო, რადგან მე დავბრუნდი. აი, გადავაყენოთ ვიღაც მირეკავს. ალო? გამარჯობათ, პოლიცია გესაუბრებით. რა ხდება? თქვენ მანქანას ნომრები არ უკეთიათ და მაგიტომ ჯარიმა მოგივათ. რამდენი? 150,000 ლარი. კი ბატონო, გადავიხდი. ეხლა გზაში ვარ და ვერ გელაპარაკებით. კაი, წავედი, მეჩქარება. მადლობა, წავედი. ეხლა ზუსტად პოლიციამ დამირეკა და მითხრა რომ დაჯარიმებული ხარო. რატო? გადმოვიდეთ აქეთ მხარეს. იმედია 150,000 ჯერ თვალით, აი ნახე რა ქნა. და ხო თქვენც ხო დაინახეთ, ეს ჯარიმა არის. კაი, ეხლა ამ ტაქსის რაღაცების მიყვან-მოყვანას თქვენ არ გაჩვენებთ. გავთიშავ ეხლა ვიდეოს და მერე გავაგრძელებ რომ მივალ. აგერ გავაგრძელე, მივიყვანი და წამოვედი. ეხლა ვიღაცეები მიგზავნიან თუ გინდაო, კიდეო. წავალ ეხლა მე. არ მინდა. ჯერ დამაცადე ერთი. ჯერ არ ჩავსულვარ ქალაქში. გავაკეთო მანქანა, გავრეცხო. არ მინდა, წეღან მივდიოდი და წავედი კიდე. დავიღალე უკვე. არ მინდა ჯერ არა, მოიცა გავთიშო ეს ტაქსი რო არ მინდა, საერთოდ გავთიშოთ. წავედით. ჩავედით ახლა. ამ ვიდეოში დიდი არაფერი არ იქნება. ეს ვიდეო დაიდება დღეს. აი დღეს, რა დღესაც გადავიღე, იმ დღეს დავდებ. და ყოველ დღე დავდებ ახალ-ახალ ეპიზოდებს და ჩემი ყველაფერი განვითარდება. ის იქნება თუ ვინ დამაჯარიმა, რატო დამაჯარიმა, რამდენი ფული გადავიხადე და ყველაფერი. წავედი გავაგრძელოთ სიარული. ეხლა ჩავალ ქალაქში და რაღაცებს ვიზამ რა მოკლედ. წავედი მეხუთეში, მეექვსეში. პატარა სახლის ყიდვა მინდა და დღეს რამე ისეთ სახლს ვნახავ, რომ ძვირი არ ღირდეს. წავედი, მიე გაზი ბოლომდე. და ვისაც უნდათ ჩემთან ერთად თამაში და ვიდეოების გადაღება, დამიკომენტარეთ, გადმოიწერეთ Car Parking-ი, დაგიმატებთ და გეთამაშებით და თქვენ ჩემ ეპიზოდებში გამოდგებით. იმიტომ რომ მე მარტო ეხლა ვერ ვიღებ წესიერად, ძალიან ბევრი წვალება მიწევს და თქვენ რო დამეხმარებით, უფრო ბევრს გადავიღებ. მაგალითად, რომელიღაცა, ვისაც მოგინდება ჩემთან ერთად თამაში, ვიღაც ჩემი მეგობარი, მაგალითად, ჩემი მეგობარი იქნებით Car Parking-ში. კიდე, რა ვიცი, პოლიციელი იბრძანდებით და რა ვიცი, ასეთი რაღაცეები ჭირდება. მარტო ვერ ვშვები. გადავრთოთ ახლა. წავალ ახლა მე მიტოვებულ სახლს მოვძებნი. იქნებ ცოტა ერთი დღე გადავრჩი ახლა იქ. და მერე გავაგრძელებ. ეხლა აქ შევეყენებ, გავაკეთებ მანქანას და გამოვალ. თუ აქ არაა გასაკეთებელი. აუ, ამ ქალაქში რო პირველად ვარ ჩამოსული, არ ვიცი რა. თუ არის აქ? არის? თუ არ არის? არის თუ არ არის? არ არის იქ. კაი, წავედით. მაშინ სხვაგან გავაკეთებ, იქნება სადმე გასაკეთებელი. მოვაყენო. უახ, უახ, შევედი რასაც უკვე. ტრაილერის ყიდვა მინდა. მოვაგროვებ ფულს და ვიყიდი. მიტოვებული ფული. რა მაგარია? მაგერ აქ არა გასაკეთებელი ძლივს ვნახე. ეხა წავალ და რამე მიტოვებულ სახლს ვნახავ. აუ, პოლიციამ გამაჩერა მე მგონი. კაი, გადავაყენებ აბა. რა უნდა? გამარჯობა. გამარჯობა. რა გნებავთ? მაჯაიმებთ, რის გამო? არასწორად დავდიოდით და კაი, მაშინ რამდენი არის ჩემზე? შევიტან მაშინ. ხო მაქვს 30 დღე ვადა. კი ბატონო, შევიტან, მე არ არის პრობლემა, შევიტან. ამდენიც იქნება ფული გადასახდელი. დღეს არ ვიცი, მაგრამ შევიტან. კი ბატონო, შევიტან. ხო, კაი, კაი, კაი. მეხლა მეჩქარება. წავედით. ეგ შევაყენო ერთი აქ რა ხდება? გასასვლელი არის. რა კაი სახლია? გაქვს გამოდგება. ეს არავისი არ არის და ჩემი იქნება ეს. კი ბატონო. კაია. ეხლა მეგობრებო, ამ ფონზე თქვენ დაგემშვიდობებით. დავიწყე ახალი სერიები და ნახვამდის. კარგად.